მოგესალმებით მეგობრებო, საქართველოში და სრულიად მსოფლიოში შექმნილი მძიმე სიტუაციიდან გამომდინარე ვირუსთან დაკავშირებით მე მინდა მოვუწოდო ჩვენს ორსულებს. ნუ მივეცემით პანიკას, ნუ მივეცემით შიშს, იმდენად რამდენადაც შიში, პანიკა, ნერვიულობა ეს უარყოფით გავლენას მოახდენს ნაყოფზე ჩვენს მომავალ თაობაზე, ჩვენს მომავალ თაობაზე და ამიტომ მინდა გითხრათ, რომ პირადი ჰიგიენის დაცვა, ის რაც გათვალისწინებულია და მოწოდებულია ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ, თუ კი ჩვენ ყველაფერ ამას შევასრულებთ და ვერ მოვჩილებით ჯანდაცვის კანონებს, მაქსიმალურად გვექნება თავიდან აცილებული ყოველგვარი გართულება. მინდა მივმართო ყველა ორსულს, რომელიც იმყოფება აღრიცხვაზე იმედის კლინიკის ქალთა კონსულტაციაში. ჩვენ ვაწარმოებთ როგორც ონლაინ კონსულტაციებს, ასევე შეგიძლიათ მოგმართოთ კლინიკას კვლევებისათვის საჭიროების შემთხვევაში. იმედის კლინიკა სრულიად მზად ყოფნაშია იმისათვის, რომ სრული წესების დაცვით მიიღოს ორსული ყოველგვარი საშიშროების, გართულების და ინფექციის გავრცელების თავიდან აცილების გათვალისწინებით. მოგმართეთ ონლაინ, მოგმართეთ კლინიკაში, ნუ შეგეშინდებათ, ჩვენ გამოვთქვათ მუდმივ მზადყოფნას თქვენი დახმარებისთვის. გისურვებთ ჯანმრთელობას, სიკეთეს, ბედნიერებას და ნამდვილად მე მჯერა მოვაღდგომ ის დღესასწაული და ყველაფერი აღდგება, მწყობრში ჩადგება და ყველაფერი სასიკეთოდ შეიცვლება. მადლობა ყურადღებისთვის.